Telecompania Borjomis Ethershit, Risambebis, Special Gamma Shopa Sukurep, Saramam Shidobis, Trutmet Ulysses, Tower Ambebs, Mekanozate, Halian Bebis, Kunt Taner, Tad Gagatsnot. Parliament is Orietas, Otsit, Lisarchev, Nepshimonat, Ilobis, Misarebad, Androis, Twiskans Hadeba, Registratis, Mothovnit, Sarchev, Administratiashi, Samot Starba, Parti, Amzaradgina, Akedan Kanhilwashia, or Motstat Sameti, Totmet Makayara, Sarchev, Registratia, Hollowers, Uariet, Qua Registratiaze. Archev Nepshimonat, Ilobis, Uplebis, Misarebad, Political Party, Ebis, Nats. დღეს საქართველოს ცენტრალური საარჩევნო კომისიისთვის მიმართვის ვადა მოეწურა. Პარტიებს, რომლებსაც ყავთ მათი წარდგენით არჩეული პარლამენტის წევრი, შესაძლებლობა ექნებათ პარლამენტის არჩევნებში მონაწილეობის უფლების მისაღებად საარჩევნო რეგისტრაციისთვის ცესკოს მიმართონ არჩევნების დანიშნვის შემდეგ. Არჩევნების დღემდე არაუგვიანეს 57 დღისა. Ორჯომის მუნიციპალიტეტში სახელმწიფო აუდიტის სამსახური გეგმიურ შემოწმებას აგრძელებს. Აუდიტის სამსახურის წარმომადგენლები მუნიციპალიტეტში ორი კვირის განმავლობაში იმყოფებოდნენ და დოკუმენტაციას ამოწმებდნენ. Მათ შორის ფინანსურ ნაწილს მონიტორინგს უწევდნენ იმ პროგრამებსა და ინფრასტრუქტურულ პროექტებს, რომლებსაც ადგილობრივი თვითმმართველობა ახორციელებს. Პროცესი ჯერჯერობით არ დასრულებულა და ამ ეტაპზე უცნობია სახელმწიფო აუდიტის სამსახურის საბოლოო დასკვნა. შემოწმება მიმდინარეობს ყველა სფეროსი, როგორც ფინანსური, ასევე დოკუმენტური შემოწმება. Შემოწმებული იქნა უკვე ინფრასტრუქტურული პროექტები, გაიარეს ასევე გაიარეს ფინანსური დოკუმენტაცია. Ამჟამად სოციალურ პროგრამებს გადიან. Გავლილი იქნა კულტურის სფერო, ყველა სახის, ასე ვთქვათ, შემოსავლები, გასავლები, ხარჯები, ყველაფერი გავლილია. Თვითონ აქ ფიზიკურად ორი კვირა იმყოფებოდნენ, ისე ის თვეში უკვე ჩვენ დოკუმენტაციის გადაგზავნას ვახორციელებდით. Აუდიტორული შემოწმება ჯერ არ დამთავრებულა, ამჟამადაც მიმდინარეობს და სავარაუდოდ სამი კვირა კიდევ გაგრძელდება, როგორც თვითონ ბრძანეს. კი, შემოწმება. Ну, შემდგომ დაიწერება დასკვნა. Ზუსტად ერთი თვის წინ საქართველოში ადგილობრივი ტურიზმი გაიხსნა. Კორონავირუსის პანდემიისა და შექმნილი კრიზისის სული მდგომარეობის შემდეგ ტურისტული ბიზნესით დაკავებული ადამიანები ქვეყანაში შიდა ტურიზმის გახსნას იმედით ელოდნენ, თუმცა მათი მოლოდინი ჯერჯერობით ვერ გამართლდა. Ჯერ ისევ დამსვენებლების მოლოდინშია ბორჯომი, სადაც ტურიზმი უმრავლესობისთვის შემოსავლის ერთადერთი წყაროა. Borjomis ცენტრალური ისტორიული პარკი დამსვენებლების თავშეყრის ერთ-ერთი ძირითადი ადგილია. Პარკში ზაფხულის საკურორტო სეზონი ერთი თვის წინ გაიხსნა. Სრულად ამუშავდა ატრაქციონები, ნაწილობრივ სხვადასხვა კვების ობიექტები. Პარკში დამსვენებელთა რაოდენობა მცირეა. Ხალხის ნაკადი, რა თქმა უნდა, მომატებულია, მაგრამ ისე არა როგორც წინა წლებში, რა თქმა უნდა. Საერთოდ სხვალი თითქმის არ არის, ძირითადად შიდა ტურისტი. Შიდა დამსვენებლები, ქართველები მოძრაობენ ძირითადად, თბილისელები ახალციხიდანაც ჩამოდიან. Იმის რაღაც ჯგუფიც იყო ახალქალაქიდან, ბავშვები ყავდათ და ასე რა, სხვადასხვა რეგიონებიდან, რაიონებიდან მცირე ხალხი მოძრაობს. Ростом Ყველიაშვილი ბორჯომის ცენტრალურ პარკში გიდად მუშაობს. Ბოლო ერთი თვის განმავლობაში სულ 4 ლექცია წაიკითხა. Машин როცა გასული წლის ამ დროს დღეში ხშირად შვიდსაც კითხულობდა. Უნდა აღნიშნო გულის ტკივილით, რომ არავის, თითქმის არავის არ აინტერესებს, რომ მოისმინოს ბორჯომის ისტორია, პარკის ისტორია. Ალბათ ფინანსური გაჭირვება იმოქმედა, ძალიან იმოქმედა ფინანსური გაჭირვებამ და ალბათ მომავალ თვეებში უფრო განსაკუთრებით თუ კი ჩაბოვლენ ბალტიისპირეთის ქვეყნებიდან, ლიტვა, ლიეტუვა, ლატვია და ესტონეთიდან, შეიძლება მერე უფრო მოიმატოს. ტურისტების მოლოდინში არიან საკურორტო სეზონზე დასაქმებული ადამიანები. Ამბობენ, რომ დამსვენებლების რაოდენობა ცოტაა, მუშაობა არ აქვთ, რაც მათ შემოსავლებზე უარყოფითა დაისახა. ცხოველები არ არიან. ისევ ჩვენი ქართველი ხალხი თუ არის და ისიც ელემენტარული ძალიან ცოტანი არიან. მუშაობა თუ გაქვთ? Elementarული, იმდენი რომ ალბათ რო ვირჩინოთ თავი. ისიც ამ მარტო ამ ზაფხულს. Მე არ ვიცი რა იქნება.
Ბორჯომსა და ბაკურიანში რეგისტრაცია სულ 80-ზე მეტმა სასტუმრომ გაიარა, რომელთაც დაწესებული რეგულაციები დააკმაყოფილეს და ტურისტების მიღების ნებართვა უკვე აქვთ. ჯავშნები აქვთ, მაგრამ რა თქმა უნდა შემცირებული რაოდენობით. ველოდებიან უფრო მეტ სტუმარს ივლისისთვის მეორე ნახევრიდან, ფიქრობენ, რომ უფრო მეტი სტუმარი იქნება ჩამოვა ბორჯომში და ბაკურიანში. ჯერჯერობით ქართველების ჯავშნებია, უცხოელების ჯავშნები არ ფიქსირდება. ერთი თვის წინ განაახლა მუშაობა ბორჯომ ხარაგაულის ეროვნულმა პარკმა. პარკი ძირითადად ქართველ ვიზიტორებს მასპინძლობს. გასული 6 თვის განმავლობაში ეროვნულმა პარკმა 20200 ვიზიტორს უმასპინძლა. მიმდინარე წელს კი 3090 ვიზიტორი მიიღო. ანუ უკვე ერთი თვე რაც ბორჯომ ხარაგაულის ეროვნულ პარკში მოდიან ვიზიტორები. ამ ერთი თვის მანძილზე 1600 ვიზიტორი იმყოფებოდა ბორჯომ ხარაგაულის ეროვნულ პარკში, აქედან 1493 ზუსტად იყო ქართველი ვიზიტორი და 107 უცხოელი ვიზიტორი. უცხოელებში დავკონკრეტები, რომ ესენი იყვნენ ძირითადად ის უცხოელები, რომლებიც საქართველოში ცხოვრობენ. რაც შეეხება მოთხოვნას, ძირითადად ერთდღიან მოკლე ხნიან ტურებზე არის მოთხოვნა, თუმცა არის ისეთი შემთხვევები, როდესაც ღამეს ათევენ კარვებში ვიზიტორები. დამსვენებლების მოლოდინში არიან სხვადასხვა ტურისტული ობიექტების მფლობელები და რიგითი მოქალაქეები, ვისთვისაც ტურიზმი შემოსავლის წყაროა. იმედოვნებენ, რომ ივლისის მეორე ნახევრიდან ტურისტების რაოდენობა გაცილებით მოიმატებს. ბაკურიან სასწრაფო სამედიცინო დახმარების კიდევ ერთი ჯგუფი ემატება. 20 ივლისიდან ორი თვის განმავლობაში სეზონზე ადგილობრივებს და დაბის სტუმრებს ჯამში გადაუდებელი დახმარების ორი ჯგუფი მოემსახურება. აღნიშნული გადაწყვეტილება საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და გადაუდებელმა ცენტრმა მიიღო. ქიდან გამომდინარე, ბაკურიანი ტურისტული ზონა და ზაფხულის სეზონთან დაკავშირებით უკვე მოიმატა გამოძახებებმა. ამ აქედან გამომდინარე უკვე მოხდა ეს გადაწყვეტილება მიღებულია და ორშაბათიდან უკვე შეუდგება ახალი მეხუთე ბრიგადა უკვე ბორჯომისთვის თავის სამუშაოს შესრულებას. ეს ბრიგადა ყველა გამოძახებაზე მიიღებს მონაწილეობას, რა თქმა უნდა, საკარანტინო ზონასაც მოემსახურება, რომელი გამოძახებაც შევა, ყველა შეასრულებს. ზაფხულის საკურორტო სეზონი და მანქანებით გადატვირთული ქუჩები ბორჯომში. დამსვენებლების მატებასთან ერთად ქალაქის ცენტრალურ ნაწილში იკლებს ავტომობილების გასაჩერებელი ადგილების რაოდენობა. ქაოსურად გაჩერებული მანქანები კი გადაუდებელი დახმარების სამსახურებს გადაადგილებაში ხელს უშლის და აბრკოლებს. რა პრობლემები ექმნებათ მძღოლებს მოძრაობისას და ვინ არეგულირებს ამ საკითხს ნახეთ სიუჟეტში. ზაფხულში ბორჯომში დამსვენებლების მატებასთან ერთად იზრდება ავტომობილების რიცხვი, ამის პარალელურად კი მცირდება მანქანების გასაჩერებელი ადგილების რაოდენობა. როგორც მძღოლები გვეუბნებიან, ყველაზე გადატვირთული ქუჩები ქალაქის ცენტრში რუსთაველის ქუჩა, ხოლო პარკში 9 აპრილის ქუჩაა. მათი თქმით, იქ სადაც ავტომობილების გაჩერებაა შესაძლებელი, დგომა ფასიანია. საპარკინგო ზონებში კი პასუხობენ, რომ კონკრეტული ღირებულება არ არის დაწესებული მანქანების მათ ტერიტორიაზე გაჩერებისთვის. ჩაოლებრივად ვინსაც რა საშუალება აქვს იხდიან იმას. ისე ფასი აქვს რამე? არა. და თუ არ გადაიხადეს? ჩაოლებრივად მიდიან. ვისია ეს კერძო საკუთრება ეს ზონა? ეს არის გამგეობამ და საქმე ხალხი. თქვენ აქ დასაქმებული ბრძანდები? ვითომ ასია. თქვენი კერძო ტერიტორია არ არის ეს? ეს ფასიანია კი. და რა ღირს? ბაჭია 2 3 და 5 ლარი. სხვადასხვა მანქანა სხვადასხვა ფაზია. პატარა მანქანები 2 ლარი, მე შენ იზრდება. ძღოლები იმასაც ამბობენ, რომ ზაფხულში განსაკუთრებით ურთულდებათ ქალაქის ცენტრალურ ნაწილში მანქანის გაჩერება. ამის გამო ყველაზე მეტად წუხან სამარშრუტო ტაქსების მძღოლები. არასწორად ან უადგილო ადგილას გაჩერებისთვის კი ჯარ იმის გადახდა უწევთ. მათი თქმით, ამ კრძალავი ნიშნები ბევრ ადგილას არის განთავსებული. არსებული ტერიტორიები ავტომობილის გასაჩერებლად არასაკმარისია და გამოსავალ საპარკინგო ადგილების დამატებაში ხედავენ. არის ისეთი ადგილები, სადაც შეიძლება მოიხსნა შეზღუდა და გაჩერდეს მანქანა. მაგალითად აგერ ჩვენს მარჯვენა მხარეს არავის არაფერს არ უშო, შეზღუდვა. შექმნიათ პრობლემა მანქანის გაჩერებაზე? ყოველ წუთში, ყოველ წამს, ყოველ ადგილზე, ზაფხულში მაინც. ყოველთვის ვერ ვაჩერებს რა თქო. ვაკეთებთ დარღვევას და მაგაზე გვაჯარიმებენ.
რამდენია ჯარი? 50 ლარი, 20 ლარი, 50 გაჩნია სადღო. გამოძახება არის მაგალითად იმაში, აფსიაქში, ან ლიბერს ბანკი, ან იქის ხარზე არ შეიძლება, აქეთ ვერ გააჩნია მანქანას. ძალიან გვიჭირს. ზაფხულის საკურორტო სეზონზე გადატვირთული მოძრაობის დროს გადაადგილება ურთულდებათ გადაუდებელი დახმარების სამსახურებსაც, მათ შორის სასწრაფო სამედიცინო დახმარების ჯგუფებს. არასწორად გაჩერებული მანქანები გზაზე დაბრკოლებას უქმნის და გამოძახების დროს მათი ადრესატამდე მისვლას აფერხებს და დროში აჭიანურებს. ამ შემთხვევაში საგანგებო სამსახურებს საპატრულო პოლიცია ეხმარება მოძრაობის დარეგულირებასა და სწრაფად გადაადგილებაში. განსაკუთრებით გვიჭირს ქალაქის ცენტრში გადაადგილება. ეს მონაკვეთი შეეხება ქალაქის შუა ცენტრალურ ადგეს, განსაკუთრებით პარკიდან სილამაზის ხიდიდან რომ გადმოვდივართ და პაციენტი გადაყვავს სტაციონარში. იქაც იმასახვევში საკმაოდ ხშირად არის ბევრი დიდი მოძრაობა ავტომანქანების და არ გვაძლევენ საშუალებას რომ გავიაროთ ეს ტერიტორია. გაჩერებენ იმ ადგილას სადაც არ უნდა გააჩერონ და აი ეს არასწორი გაჩერება იკავებს ადგილს და მერე გადაადგილება ცოტა ფერხდება. მინდა მოსახლეობას მივმართონ თხოვნით, დაიცვან მოძრაობის წესები. მანქანებზე ყველას აქვს თითქმის გაკრული, რომ გზა დაუთმოს სასწრაფოს, რაც ჩვენ შემთხვევაში ძალიან ხშირად არ ხდება, პირიქით გვითმობენ კი, რომ ჩვენ უთმობთ გზას. ბორჯომის მუნიციპალიტეტში ამბობენ, რომ ქალაქის ცენტრალურ ნაწილში ხდება არსებული ტერიტორიის მოწესრიგება იმისათვის, რომ მოხდეს ამ ადგილის საპარკინგე ზონად სარგებლობაც. მათი განმარტებით, ბორჯომში სახელმწიფოს ბალანსზე არსებული ტერიტორიები ფიზიკურად არ არსებობს და ვერ ახერხებენ გასაჩერებელი ადგილების დამატებას. რაც შეეხება არსებულ საპარკინგე ზონებს, ხელისუფლებაში აცხადებენ, რომ აღნიშნული კერძო საკუთრებაა და მათ არ ეხებათ. ფიზიკურად არ არსებობს სახელმწიფო ტერიტორიები, სადაც შეიძლება დამატებითი პარკირებების მოწყობა. ამ ეტაპზე უახლოეს დღეებში რუსთაველის მესხეთისა და რუსთაველის ქუჩებთან კეთდება უბრალოდ ტერიტორიის კეთილმოწყობა, პარკირების სივრცის და დამატებითი ადგილების დაემატება. ასევე არსებობს ქალაქში კერძო პარკირებებიც, კერძო ტერიტორიებზე მოწყობილი. ყველა სივრცე არის დახაზული, მოწესრიგებული. ეხლაც მიმდინარეობს ქალაქში დახაზვითი სამუშაოები, უფრო წესრიგდება პარკირების სივრცეები. ყველა სახელმწიფო პარკირება არის უფასო და სამწუხაროდ სურვილი აქვს მუნიციპალიტეტს, რომ ახალი საპარკინგო სივრცეებიც მოეწყოს, თუმცა ფიზიკურად არ არსებობს ქალაქის მასშტაბით ისეთი ტერიტორია, სადაც შესაძლებელი არის ახალი სივრცეების მოწყობა ამ ეტაპზე. როგორ არეგულირებს საავტომობილო მოძრაობას, არასწორად გაჩერებულ მანქანებს და რა სანქციები არსებობს ასეთ შემთხვევებში? ამ კითხვით ტელეკომპანია ბორჯომმა საპატრულო პოლიციას მიმართა, თუმცა უწყებამ კომენტარი ამ თემაზე არ გააკეთა. სტუმართან ერთად ვაგრძელებთ თემის განხილვას ტრანსპორტისა და გზების ასოციაციის თავმჯდომარე დავით მესხიშვილი გვერდდება და პარკინგების ამ დრომდე მოუგვარებელ პრობლემაზე ვსაუბრობთ. მოგესალმებით ბატონ დავით, მადლობა რომ შემოგვერდით და ხართ დღის ამბების სტუმარი. საპარკინგე ადგილების პრობლემა რომ ქვეყნის მასშტაბით აქტუალურია, ეს ალბათ არავისთვის პრინციპში ახალი არ არის. მოდით საუბარი პრობლემის მიზეზებით დავიწყოთ. რა ქმნის ამ პარკირების პრობლემას და პარკინგების პრობლემას ქვეყნის მასშტაბით და შემდეგ აუცილებლად უკვე კონკრეტულად რეგიონულ ჭრილშიც მინდა რომ ეს საკითხი განვიხილოთ. პირველ რიგში მოგესალმებით, პარკირების ადგილები არის მთავარი პრობლემა და ამავე დროს ავტომობილების რაოდენობის ზრდა. პარკირების ადგილები არ იზრდება და იზრდება ძირითადად ავტომობილების რაოდენობა, ყოველწლიურად 7%-ია დაახლოებით ასეთი ზრდა. 1,350,000-ზე მეტი სატრანსპორტო საშუალება უკვე რეგისტრირებული, რაც ძალიან არა, მაგრამ ბევრია. იქიდან გამომდინარე, რა ინფრასტრუქტურა ჩვენ გვაქვს. ხო, ჩვენ ინფრასტრუქტურა არ არის მზად ბევრი ავტომობილის მისაღებად. ეს დედაქალაქის მაგალითზე შეგვიძლია ვთქვათ, იმიტომ რომ 450,000 სატრანსპორტო საშუალება გადაადგილდება დედაქალაქში, პარკირების ადგილი არის დაახლოებით 32,000, ამიტომ აქვე ჩანს ეს პრობლემა. Ну, არ არის ახლა არცეთი განვითარებული ქვეყანა, სადაც ავტომობილის რაოდენობა და პარკირების რაოდენობა თანაბარია, ხო? Ану, რამდენი ავტომობილიც არის, იმდენი პარკირების ადგილი ვერ იქნება. ეს გასაგები არის. Ну, თავი გასათვალისწინებელია პარკირების
თავშოთ რა პოლიტიკა გვაქვს, ხო? ანუ ავტომობილების რაოდენობა იზრდება, გავიგეთ. ანუ პარალელურად თუ იზრდება ის ნაბიჯები და სამოქმედო გეგმა, სტრატეგია და მუშაობა ამ მიმართულებით, როგორც ვთქვათ, იზრდება მანქანების რაოდენობა ქვეყანაში. ბევრი რამ არის ერთად გადაჯაჭვული. Პირველი ის, რომ ავტომობილების რაოდენობა რომ იზრდება, რა კატეგორიის ავტომობილების რაოდენობა იზრდება, რა მიზეზით იზრდება, აი ესეც ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, ჩვენ როგორც ხედავთ, ეს არის 10 წელზე უფრო ასაკოვანი სატრანსპორტო საშუალებები, რაც მიანიშნებს იმას, რომ ეს ავტომობილები ძირითადად უმეტეს შემთხვევაში ადამიანებს ესაჭიროებათ თვით დასაქმებისთვის, ასე რომ ვთქვათ, რაც ასია და გამოსავალი, ერთ-ერთი გამოსავალი ეკონომიკური პრობლემების გადაჭრის ადამიანებმა იპოვეს ავტომობილში და თვით დასაქმებაში. ესეა ეს. ამიტომ იზრდება ავტომობილების რაოდენობა, ერთი და მეორე ავტომობილების რაოდენობა იზრდება, იმიტომ რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ არის გამართული არც მუნიციპალიტეტების ზონაზე, არც საქალაქთა შორისო და ამიტომ ადამიანები ფიქრობენ, რომ საჭირო არის ავტომობილის. ხოლო კი არ ფიქრობენ, უბრალოდ ხვდებიან, რომ როდესაც ავტობუსში არ არის ადგილი, უმჯობესია ესე გაიჭირო ავტომობილი, იყიდო და მეტი ფული გადაიხადო, იყიდო თან ძველი ავტომობილი, რომლის შენახვასაც ბევრი ფული შირდება და ასე ურჩევნიათ, ასე რომ ვთქვათ, ხო? იმიტომ რომ სხვანაირი გზა არ არის და როცა ავტომობილების რაოდენობა იზრდება, ამას უკვე ეპმება პარკირების პრობლემა, აღდგება უკვე საცობების პრობლემა, სხვადასხვა და აქვე დგება საკითხი, რამდენად მზად არიან მუნიციპალიტეტები, რომ ინფრასტრუქტურულად ან პოლიტიკის ნაწილში, ტრანსპორტის პოლიტიკის ნაწილში გაუმკლავდნენ ამ პრობლემას. ჩვენ ხედავთ, რომ ეს ზრდოფნა არათუ არ არის, სტრატეგიაც კი არ არის პრობლემა. ბატონო დავით, აი ჩვენ შარტვამდე ჩვენ სიუჟეტი ვნახეთ, ან მქონდა მომზადებული, სადაც ნათლად ჩანს ის პრობლემები, რაც იქმნება ბორჯომში, პატარა ქალაქში, საკურორტო ქალაქში, განსაკუთრებით ზაფხულის საკურორტო სეზონზე. თქვენ თბილისის სტატისტიკაც გითხარით, ან მანქანების და საპარკინგე ადგილების რაოდენობის. ეს სტატისტიკა ბორჯომში ბუნებრივია არ არის, თუმცა მდგომარეობა რთულია, განსაკუთრებით საკურორტო სეზონში. აი მუნიციპალიტეტების დონეზე რისი გაკეთება არის შესაძლებელი, ან რა კომპეტენცია აქვთ, რა უფლებამოსილებები ამ მიმართულებით რომ იმუშაონ ადგილზე? ყველა ქალაქს აქვს თავისი სპეციფიკა, ზოგი არის ტურისტული ქალაქი, ნუ ეხა ძალიან ხშირად ვეღარ დავაწყდებით ინდუსტრიულ რაიონებს და ქალაქებს, მაგრამ ნუ არის რა სპეციფიკები, რომელთა გათვალისწინებაც უნდა ხდებოდეს წესით ადგილობრივი მუნიციპალიტეტების მიხედვით. მე არა ვარ მომხრე და ვშევ მთელ საქართველოში ერთ-ერთი პრინციპი მოხმედებს პარკირების, იმიტომ რომ პარკირება, აი როგორც ეხა ვთქვით, რაღაცა შინაარსაც უნდა ეგებოდეს იმ ქალაქის თავისებურებას, ყოველდღიურ ცხოვრებას, იმ ქალაქის რაღაცა კულტურას და ეს ყველა ქალაქისთვის და რაიონისთვის ერთ-ერთი იგივე არ არის, ხო? ეხლა მაგათა ბორჯომში, ბორჯომი არის ერთ-ერთი ტურისტული ცენტრი, ბაკურიანი მაგალითად, და ჩვენ ხედავთ, რომ პარკირება კი არა, უბრალოდ რა ხდება საგზაო მოძრაობის მხრივ, ხო, არის ჩვეულებრივი ქაოსი, დაურეგულირებელი მოძრაობა, საგზაო ნიშნები ხშირ შემთხვევაში არასწორად განთავსებული, საგზაო მონიშნები მოძველებული ბევრგან და აღარ სიკითხება, ანუ ბევრ პრობლემას ხედავთ, ხო? ანუ მათი ერთ-ერთი ნაწილი არის პარკირების პრობლემაც. არ მინდა ესე რომ თქვა, მაგრამ ნუ სხვა გზა არ არის. იმიტომ დედაქალაქშიც იგივე პრობლემა არის, კომპეტენციის პრობლემებია პირველ რიგში. მეორე მხრივ ნების პრობლემაც არის, კომპეტენცია, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ საგზაო ნიშნები და საგზაო მონიშნები დაუშვათ არასწორად კეთდება, ჩვენ ხედავთ, რომ არიციან პარკირება როგორ მოაგვარონ და ფიქრობენ ისე როგორც გასული საუკუნის 70-იან 80-იან წლებში, უბრალოდ რომ დახაზავდა მორჩება ამით, ხო? ეს არ არის პარკირების პრობლემის გადაჭრა. და ნუ საგზაო მოძრაობის ნაწილში სრული ქაოსი გვაქვს. საკურორტო ზონებში არის სრული ქაოსი, სამარცხვინოა უბრალოდ, იმიტომ რომ ერთი ნებაა საჭირო, ჩვენ არა ერთ გზის შესაბამის, სადაც ნახეთ ასეთ ტიპის პრობლემები, იქაურ რაიონის ხელმძღვანელობასაც შევთავაზეთ, საჯაროდაც შევთავაზეთ, რომ ჩამოვალთ, მოგიხმარებით, გაგიწევთ კონსულტაციას. ნუ არ არის ამ ხალხისთვის ეს პრიორიტეტი და ზართული ასე დროს, ხო? რომელსაც ბორჯომში ამბობენ, რომ ადგილი, ანუ რეალურად ადგილი არ არის, რომ ანუ პარკირებისთვის გამოიყოს, ეხლა რამდენიმე ადგილზე არის საუბარი, თუმცა იქ ხელა ადგილი არ არის, რომ ის ავტომობილები დაიტიოს, რაც მოძრაობს ბორჯომში, განსაკუთრებით საკურორტო სეზონზე და აი ადგილი
ადგილების პრობლემა როცა მაშინ როგორი მიდგომა შეიძლება არსებობდეს? ხო, ამის პრაქტიკა არსებობს სხვადასხვა ქვეყანაში და მაგალითად თუ ჩავთვლით, აუშვით, ევროკავშირის ქვეყნებშიც არის ასეთი, შეიძლება შვეიცარიაშიც ნახოთ. ეხლა შეიძლება ვიღაცა მისმენდეს და თქვა, ეს ადამიანს სათქმელი და შვეიცარიო, მაგრამ ეხლა თუ ყოველთვის ეგრე ვიფიქრებ, წინ ვერ წავალთ, ხო? ძალიან ბევრ საკურორტო ქალაქში შეზღუდული არის ავტომობილით, კერძო ავტომობილით გადაადგილება, თუ არ არის მაცხოვრები. ეგრეთ ხო, მაცხოვრებელთან დაკავშირებით სხვა მიდგომებია, ტურისტთან დაკავშირებით სხვა მიდგომებია და ტურისტული, ასე ვთქვათ, პროექტი უნდა გაკეთდეს პირდაპირ ტურისტული, რომელიც დაკავშირებული იქნება ამავე დროს ტრანსპორტთან, უნდა ხდებოდეს დაუშვათ ქალაქის შესასვლელში ან რაღაც კონკრეტულ ადგილზე გამოყოფილ სივრცეში პარკირების მოწყობა და ამის შემდეგ ტურისტი უნდა გადაადგილდებოდეს საზოგადოებრივი ტრანსპორტით. აქ საუბარი არის ტურისტზე და საუბარია დამსვენებელზე. და რა ადგილობრივებს 7 დღის განმავლობაში ისვენებს. ზია ასეთი პრაქტიკა არსებობს, ხოლო რომ ავტომობილი დადიოდეს შვეიცარიის ქალაქებში, დამსვენებელზე არის საუბარი, ის ისეთ მომხმარებელი აღარ იქნებოდა არც ქალაქები. ეს არის მიდგომა, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი უნდა იყოს მოწესრიგებული პირველ რიგში, რომ მე მაგალითად რო ჩავალს იყოს ბორჯომში, ჩავალ თქვენთან დაუშვათ და ავტომობილით, სადღაც შესასვლელში უნდა ვაჩერებდი ავტომობილს და დანარჩენი ისე უნდა იყოს ინფრასტრუქტურა მოწყობილი, საზოგადოებრივი ტრანსპორტი მოწყობილი, რომ მე არ დამჭირდეს კერძო ავტომობილი. და პირიქით სიამოვნება იყოს საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილება, ქვეითაც სიარული და ასე შემდეგ. აი ეს არის მთავარი, ხო? ანუ ადამიანს გასაცხოვრებლად რომ მიდიხარ, არ უნდა გჭირდებოდეს ყოველ დღე ავტომობილზე დაჯდომა და წასვლა დაუშვათ ტურის საყიდვად. ეს არ არის სწორი, ანუ ჩვენ უნდა ვისწავლოთ სწორად მოწყობა ტურისტული ინფრასტრუქტურის. რა თქმა უნდა, ეს ადგილობრივ მაცხოვრებლებს ნაკლებად ეხებათ და ადგილობრივი მაცხოვრებლებისთვისაც თუ საზოგადოებრივი ტრანსპორტი იქნება მოწესრიგებული, შესაძლოა ძალიან ბევრ მოუროდ გააჩეროს ავტომობილი და არის არიალოს. აი ეს ხდება კურორტების შენარჩუნება. ხა ის რაც ბაკურიანში ხდება მაგალითად, ну, ბაკურიანში წელი ხიბლი არის სუფთა ჰაერში და თუ იქ ვინმე ვიდის, ხო იქ ზღვა არ არის დაუშვათ და სხვა ასე ვთქვათ, ის ბუნებრივი რესურსები, რაც სხვა კურორტებში არსებობს, იქ არის ჰაერი პირველ რიგში და ჰაერის გამო არის თუ ადამიანები იქ მედია და ეხლა თუ იქ საცობი იქნება მუდმივად, ну, გასაგებია, განიავება შეიძლება ხდება, ისეთი მდებარეობა აქვს და შემდეგ ვარ. თუ იქ მუდმივად საცობი იქნება, გამონაბოლქვი იქნება, ბაკურიანი დაკარგავს სამწუხაროდ აი სუფთა ჰაერის კურორტის სტატუსს და ეს ხდება ძალიან ცუდად და ჩვენ ხო ხედავთ, მე რამდენიმეჯერ მომიწია ხო, რა კატასტროფაა საგზაო მოძრაობის ნაწილში, სრული ქაოსი სამარცხვინოც კი, რომ აი ასეთი მარგალიტი, აი ნამდვილად კურორტები, როგორიც არის ბორჯომიც, ბაკურიანიც, ბევრ სხვა ქალაქსაც ეხება ეს და სოფელსაც და რაიონსაც არის კურორტებია, ხო? ანუ ადგილობრივ დონეზე მაინც, დიახ, ადგილობრივ დონეზე მაინც მუნიციპალური ტრანსპორტის უკეთ გამართული მუშაობა და დამატება იქნება, ალბათ გამოსავალი, ანუ თქვენ ამას ამბობთ, ხო? ყოველთვის ალტერნატივა არის, რომ შესთავაზო ადამიანს ალტერნატიული სატრანსპორტო საშუალება, ანუ ჩვენ უნდა უთხრათ ადამიანს, შენ კი ხავს კერძო ავტომობილი, მაგრამ მე უკეთეს პირობებს შეგიქმნე აი ამ ტრანსპორტით, ხო? ანუ ხოლო ჯარიმებით, მკაცრი კანონებით ესეთ პრობლემები არ გვარდება უკეთესი წინადადებებით. პირველ რიგში ეს უნდა იყოს უკეთესი ტრანსპორტის შეთავაზება, ეს უნდა იყოს იაფიანი ტრანსპორტის შეთავაზება, მოწესრიგებული საქვეითო ინფრასტრუქტურა, დამსვენებლისთვის ველობილიკი, სკუტერი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როდესაც აი ეს არ არის, ხო, ვიღებთ იმას, რაც არის ბაკურიანში. და ძალიან სამწუხაროა, იმიტომ რომ ის ზეღარ როგორც თქვით, ხო, თავარი რის გამო შეკმედიოთ, ის აღარ არის, ის ხრება უკვე, მეტუმეტეს ძალიან ბევრი სიმახინჯე სამწუხაროდ ბეტონის, რომელიც შენდება და რაღაც ყველაზე თავარი არის, ის აწვება, ხო, ამ გზას, ამ გზის გამტარუნარიანობას აწვება არასორად გაცემული სამშენებლო ნებართვები. აი ეს არის მთელი ჯაჭვი პრობლემის. პარკირება არ არის ცალკე ესე რომ ამოვიღოთ და ცალკე ვილაპარაკოთ პარკირებაზე. პარკირება შემადგენელი ნაწილია ქალაქის განვითარების პოლიტიკის შემადგენელი ნაწილია და თქვენ რამდენი ქალაქი იცით? მე დედაქალაქის მაგალითზეც შემიძლია გითხრათ, რომ დედაქალაქს დღემდე არ აქვს ტრანსპორტის განვითარების სტრატეგია, არ აქვს სწორი ურბანული სტრატეგია, არც სწორი და არც არასწორი რის მიხედვით ვიცადება ეს ქალაქი გაუგებარია და კიდევ უფრო უარესი მდგომარეობა არის სხვა ქალაქებში.
და კიდევ უფრო რთული საკურორტო ზონებში, სადაც სეზონურად ხდება მისითვის კერა სეზონურად და ხდება ხალხის ჩარბებული მიდინება. Ти ахвидре дагамшидобებით თბილისის ზონალურ საათობრივი პარკირების სისტემაზე მინდა კითხოთ, ანუ რამდენად ეფექტურია და რამდენად ამართლებს ეს სისტემა დედაქალაქში და რამდენად შესაძლებელია თქვათ მისი თქვათ გადმოტანა რეგიონებში. Модит ასე ვთქვათ, რომ მისაღები არის ასე ერთი სიტყვა თუ შევაფასებთ, რა თქმა უნდა, საფცხარდეს გარკვეულწილად იწოს პარკირების საფასურის ზრდას, მაგრამ დედაქალაქში არის სხვა პრობლემაც. ანუ პარკირების საათობრივ საფასურს იხდი და ამავე დროს უხდი ეგრეთ წოდებულ სტაიანშიკსაც. და ადრე ამბობდა, რომ სტაიანშიკი არის ნებაყოფლობითი. და საბოლოოდ ჩვენ მივიღეთ ისეთ სურათი, რომ ამ სტაიანშიკს რკინის კონსტრუქცია რაღაც უნდა პარკირების ადგილზე ამ ბოქლომით და ჯაჭვით აქვს შემოსაზღვრული, არ ამეტე. არის ბევრი ასეთი ადგილიც და სადაც უბრალოდ პარკირებას საჯარო სივრცე აქვს მიტაცებული. აი ესეთ შემთხვევაში როგორ ხარ ნებაყოფლობითი, ხო? ადამიანებმა მიიტაცეს დედაქალაქში საპარკინგო სივრცეები. საჯარო სივრცე დედაქალაქში ანალოგიური ხდება. ბორჯომშიც არის კონკრეტული ადგილები, რომელზეც საუბარია იმაზე, რომ ეს არის კერძო ტერიტორიები და ამ ტერიტორიებზე ქალაქის ცენტრალურ ნაწილზე ვსაუბრობ, ამ ტერიტორიებზე არიან წარმოდგენილი ადამიანები, რომლებიც აი ესე ნებაყოფლობით არის რეალურად იქ თანხის გადახდა, თუმცა იმ კონკრეტულ ტერიტორიებს აკონტროლებენ ეს ადამიანები. ხო, საკითხავია რამდენად დაკანონებული აქვს ეს სივრცეები, ეს ერთი. და მეორე, რამდენად სწორი არის მუნიციპალიტეტი, როდესაც ასეთ გადაწყვეტილებას იღებს, ხო? ანუ რამდენად უნდა მიეცავ იმისთვის ასე და რა პირობებით გასცა ის სივრცე კერძო პირზე. ხო, ეს ყველაფერი საკითხავია, მაგრამ მაინც უნდა გამოვიდეთ იქიდან, რომ დედაქალაქში მაგალითად, როდესაც დაიწყო ზონალური პარკირება, ჩვენ ხარ დაუჭირეთ, იმიტომ რომ არის ეს ერთ-ერთი ფორმა მოგვარების, თუმცა პარალელურად უნდა გავითარდეს საზოგადოების ტრანსპორტი, რომ ადამიანებს მიეცეთ იაფი სატრანსპორტო საშუალებით გადაადგილებს. ნუ ეს არის საერთაშორისო პრაქტიკა, მაგრამ ახლა შევხედოთ ჩვენ რეალობაში რა ხდება. თუ დედაქალაქი ამ ტემპით გააგრძელებს ზონალურ საათობრივი პარკირების მოწყობას და ორგანიზებას, აი ამ ტემპით დაახლოებით 50 წელი დაჭირდება დედაქალაქს იმისთვის, რომ პარკირების ეს სისტემა გაიმართოს. ახლა წარმოიდგინეთ, ამ პერიოდის შემდეგ შეიძლება საერთოდ სხვა სისტემა იყოს, უკვე სანამ ჩვენ ამას დავნერგავთ. ტემპშია პრობლემა, ორგანიზებაში, მართველობაში, მენეჯმენტში, კომპეტენციაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი პრობლემა გვაქვს და კიდევ მთავარი პრობლემა, რაც ჩვენ ერთხელ თქვით, ამას კიდევ ხაზგასმით უნდა თქვა, არც ერთ ქალაქს არ აქვს განვითარების სტრატეგია, რანაირ ქალაქი უნდა იყოს, ხო? ანუ ჰოლანდიის ქალაქები ვიცით, დაუშვათ ბელგიის ქალაქები ვიცით, ზოგ ქალაქის სტრატეგია არის, რომ არის დამეგობრებული საზოგადოებრივი ტრანსპორტთან, ზოგთან ქვეითი არის პრიორიტეტი, ზოგისთვის ველოსიპედი. ჩვენ რა ქალაქებს ვაშენებთ? ან მოკლევადიან გეგმაში როგორი ქალაქი გვინდა მე ვიღოთ, ან რაიონი, ან ხანძრი პერსპექტივაში როგორ ქალაქს ხედავთ, ხო? არ არის ესეთი სტრატეგიები, ამიტომ არის ქაოტური ეს ყველაფერი. თბილისში საერთოდ ხედავთ, თბილისის შემთხვევაზეც ერთ დღეს ერთი განცხადება კითხება, მეორე დღეს მეორე განცხადება. რა სტრატეგია გვაქვს, არავინ არ იცის და განსაკუთრებით არავინ არ იცის ეს სხვა ქალაქებში კიდევ, რომლებიც სხვათაშორის მიზიდვის კერებია, ხო? ეხლა იგივე ბათუმი ზაფხულობით ცენტრია, პრაქტიკულად საქართველოს დედაქალაქია. და ანალოგიური სიტუაციები დანიშნულებს და ასევე სხვა კურორტებიც და ასე რომ სტრატეგიები არ არსებობს და ჩემი რჩევა იქნება მუნიციპალიტეტებმა უნდა გააკეთონ ეს. ეს ვერ იქნება ერთიანი ყველა ქალაქისთვის ერთი საერთო, შეიძლება საერთოალური და კონკრეტულ ლოკაციაზე მორგებული. ხო, ყველა ქალაქს მაინც თავის შინაარსი აქვს რა და თავის სპეციფიკა აქვს, თავისებურება აქვს, თავის კულტურა აქვს. და ამაზე უნდა იყოს დათვალისწინებული სტრატეგიაც და ჩვენ ვხედავთ, რომ ასე ახდება. ძალიან დიდი მადლობა, მადლობა რომ უპასუხეთ დღის ამბების შეკითხვებს. მაყურებელს დაგემშვიდობებით, მაყურებელს შევახსენებ, ტრანსპორტისა და გზების ასოციაციის თავმჯდომარე დავით მესხიშვილი პასუხობდა დღის ამბების შეკითხვებს და პარკინგის პრობლემაზე საუბრობდით ქვეყნის მასშტაბით და კონკრეტულად ბორჯომში. ახლა კი თბილისის სტუდიის დროა ჩვენს ეთერში, ვნახოთ რა ხდებოდა დღის განმავლობაში დედაქალაქში.
Coronavirus-ის პანდემიის გამო დაზარალებული მოქალაქეების დახმარების მიზნით მარტში საქართველოს მთავრობამ სესხების სამთვიანი საშეღავათო პერიოდი შეიმუშავა, რაც საბანკო სესხების მქონე მოქალაქეებს აღნიშნულ ვადაში დავალიანების დაფარვისაგან ათავისუფლებდა. 21 მაისს საკოორდინაციო საბჭომ აღნიშნული გადაწყვეტილება კიდევ სამი თვით გაახანგრძლივა. ყველა იმ მოქალაქეს, რომელმაც დაკარგა სამსახური და რომელსაც სახელმწიფო თავისი სოციალური ანტიკრიზისული გეგმით ეხმარება, შემდგომი სამი თვის განმავლობაში ავტომატურად გადაუვადდება სესხის მომსახურება. საშეღავათო პერიოდით ბევრმა ისარგებლა, თუმცა იყო შემთხვევები, როდესაც სისტემამ ინდივიდუალურად იმუშავა. ინგა ბაშიროს სესხი ორ ბანკში ჰქონდა, რომელთაგანაც ერთ-ერთმა საშეღავათო პერიოდი ავტომატურად გაუხანგრძლივა, მეორემ კი არა. მოქალაქე გვეუბნება, რომ ლიბერტი ბანკში, სადაც მას სესხი მანქანის უზრუნველყოფით აქვს აღებული, მისი უფლებები დაირღვა. სესხი არ გადაუვადდა და უფრო მეტიც, ამის შესახებ მას წინასწარ არ ეცნობა. საბოლოო ჯამში მას მანქანა გადასახადის 25-იანი გადაცილებისა და 124 ლარის გამო ჩამოართვეს. იმისში, როცა მე ზოგადად მიწევს გადახდით ხარხის, ზოგადად 19-ში ვიხდი, დღის განმავლობაში ვიყავი ის პოინტის ტერიტორიაზე მაშინ და მოდის მესიჯი დაახლოებით ასეთი რაღაცა, რომ გადაუხდელობის გამო დაგერიცხება ყოველდღიური ჯარიმა, ანუ პირდაპირ ჯარიმების სახით. მე ვლაპარაკობ ბანკზე, რომელიც 4 დღით არის წესია რეკავდა და მახსენებდა, რომ აქვს მაგალითად 9 გადასახადი. არც ერთი ჯარიმანამდე არ იყო იმანვე ჩემს ბანკში, მკითხე გულს რაშია საქმე. Man mitkhra rom chaikheda kompyuterishi da mikhra e ar kutnis kompensatsia. Rotsa ukiti rato mar mekutnis me gadavadeba uprostore. Rots rato ar mekutnis me gadavadeba man tkva rom es aritsis da unda damukavshirde vinme svas. Prekavts khel khaze da man meunebken rom me ar mekutnis kompens gadavadeba bankshi imis gamo rom არეკუნის კომპენსაცია და ეს ბანკმა გაიგო რაღაც გაურკვეველი ბაზიდან და სიდან, სამთავროდან. მე ვარ მომხმარებელი, რომელსაც ბანკი ელაპარაკება, რომელსაც დამნაშავეს მონას და როგორც კონტროლის პალატის ტონით ელაპარაკება ბანკი ეს მომხმარებელს. თავრობა წავა ყოველთვის მარტივი გზით და ბანკი წავა ყოველთვის თავის გზით, ყველას თავის ინტერესი. ამ კონკრეტული შემთხვევიდან გამომდინარე, ჩვენ დავინტერესდით, თუ რა კრიტერიუმების მიხედვით იხელმძღვანელა ბანკმა მომხმარებლისთვის საშეღავათო პერიოდის შეთავაზებისას, რატომ ვერ ისარგებლა აღნიშნულმა მოქალაქემ თავრობასა და ბანკებს შორის მიღწეული გადაწყვეტილებით. კითხვით ჩვენ ლიბერტი ბანკს მიუმართეთ. ბანკში გვითხრეს, რომ პასუხებს შესაბამისი დეპარტამენტი მათი გაცნობის შემდეგ მოგვაწვდიდა, თუმცა ბანკის პოზიცია სამუშაო დღის ბოლოსაც არ მიგვიღია. რა ტიპის შეთანხმება შედგა ბანკებსა და მთავრობას შორის პანდემიის პირობებში სესხების გადავადებასთან დაკავშირებით? საშეღავათო პერიოდის პირობების დადგენის მიზნით მთავრობასაც დავუკავშირდით, თუმცა მათ კითხვებზე პასუხის გაცემა არ ისურვეს. ინგა ბაშიროვის შემთხვევა რეზონანსული აღმოჩნდა სოციალურ ქსელში დიდი გამოხმაურების შემდეგ ის ლიბერტი ბანკის ხელმძღვანელსაც შეხვდა. ჩვენი რესპონდენტის ინფორმაციით, შეხვედრის დასრულების შემდეგ მხარეები ჯარიმის სახით წაყვანილი ავტომობილის მომხმარებლისთვის დაბრუნების და ახალი ხელშეკრულების გაფორმების თაობაზე შეთანხმდნენ. Ну моклавт туризмс мушаоба гвинда. Туризми ар клавс. Ам лозунгебит мтавробис канцелариастан туризмис сфероши чартулма адамიანებმა сапротесто акция გამართეს. Акციის ერთ-ერთი ორგანიზატორის თქმით, მათი მთავარი მოთხოვნა საჰაერო საზღვრების დროული გახსნა არა, რადგან წინა აღდგენ შემთხვევაში ისინი ფინანსური მოგების მიღებას ვერც შემოდგომის სეზონზე შეძლებენ. მისთვის ასევე გაუგებარია ისიც, თუ რა კრიტერიუმებით შეარჩია მთავრობამ 5 ქვეყანა, საიდანაც საქართველოს ტურისტების მიღებას აპირებს. Акციას უერთდებიან ტურისტული კომპანიები, გიდები, მიმტანები, რესტორნების მენეჯერები, ღვინის მაღაზიების წარმომადგენლები და ასე შემდეგ. ბოლოს განაცხადეს ჩვენი პატარა მცირე აქცია, აქციის შემდეგ, რომელიც გამართეთ ტურიზმში, ორ დღეში გახსნეს 5 ქვეყანა, ოღონდ ეს 5 ქვეყანა რატო იყო მაგალითად შემთხვევაში საფრანგეთი აბსოლუტურად გაუგებელია, იმიტომ რომ ევროპული სიტუაცია ვიდრე საფრანგეთში არის სხვა ევროპულ ქვეყნებში და დღეს კიდე გეუბნებიან, რომ მიდის მოლაპარაკება სხვა ქვეყნებთანაც თითქოს გაიხსნას, მაგრამ ჯერჯერობით არაფერი სიახლე ამას გადაშენებით არ არის. და ეს ყველაფერი თუ არ აღდგა საერთაშორისო ფრენები და თუ არ გამოცხადდა იმ ქვეყნების სია, რომელსაც ექნება თქმა, რომ ის მოქალაქეებს ექნება ჩამოსვლის შესაძლებლობა საქართველოში, უკვე იმ ბოლო იმიცას დავკარგავთ, რომელიც გაგვაჩნია ჩვენ სექტემბერი-ოქტომბრის სახით, იმიტომ რომ
დღეს ბარსელონადან საქართველოში სპეც რეისით საქართველოს 170 მოქალაქე დაბრუნდება. რეის ავიაკომპანია MyWay Airlines-ი შეასრულებს. ქვეყანაში დაბრუნებულ საქართველოს მოქალაქეებს ტურისტებისგან განსხვავებით 14 დღიანი სავალდებულო კარანტინის გავლა მოუწევთ. საქართველოს ეკონომიკის სამინისტროს მიერ გამოქვეყნებული განრიგით ივლისში კიდევ 3 სპეციალური რეისი შესრულდება. მოქალაქეები 17 ივლისს რომიდან, 22 ივლისს პარიზიდან, 28 ივლისს კი ათენიდან დაბრუნდებიან. თავდაპირველად სამშობლოში საქართველოს მოქალაქეების დასაბრუნებლად რეისებს მხოლოდ აირზენა ასრულებდა. მიმდინარე თვეში დაგეგმილ რეისებს კი ორი ავიაკომპანია ვიზიარი და MyWay Airlines-ი შეასრულებს. ბილეთის ფასი მთავრობის განკარგულებით 200 ევროს არ უნდა აღემატებოდეს. თუ არ დავიცავთ რეკომენდაციებს, აუცილებლად გვექნება მეორე ტალღა, რომელიც იქნება გაცილებით უფრო მძიმე ვიდრე არის. ამის შესახებ ჯანდაცვის მინისტრმა განაცხადა და მოქალაქეებს ეპიდემიოლოგების მიერ შემუშავებული რეკომენდაციის დაცვისაკენ მოუწოდა. ყველა რეკომენდაცია, რომელიც შრომის და ინსპექციის მხრიდან გაცემული იქნა COVID პანდემიის რეალობაში, არის გადაუდებლად აუცილებელი, რომ მოხდეს ამის აღსრულება. სხვა შემთხვევაში, რა თქმა უნდა, უკვე კითხვას ბადებს ის მოლოდინები და ის კითხვები, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ თუ როგორი არის პანდემიის მეორე ტალღის მოლოდინი ჩვენი მხრიდან. იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ არ დავიცავთ ყველა იმ რეკომენდაციას, რომელსაც როგორც ექიმები და ეპიდემიოლოგები გასცემენ, ასევე მნიშვნელოვანია ყველა ის რეკომენდაცია, რომელსაც გასცემს შრომით ინსპექცია, ჩვენ გვექნება ნამდვილად მეორე ტალღა, რომელიც იქნება გაცილებით უფრო მძიმე, ვიდრე არის. პანდემიის პირობებში ჩინეთის ეკონომიკა პირველად გაიზარდა. მეორე კვარტლის მონაცემებით ზრდამ 2.5% შეადგინა. ინფორმაციას როიტერი ავრცელებს. როგორც გამოცემა წერს, ჩინეთის მთავრობამ ეკონომიკური მდგომარეობის გასაუმჯობესებლად რიგი ზომები უკვე მიიღო, მაგალითად როგორიცაა გადასახადების შემსუბუქება და დაკრედიტების განაკვეთების შემცირება. Apple დისტანციურად მომუშავე თანამშრომლებს COVID-19-ის დასადგენ ტესტებს სახლში გაუგზავნის. ინფორმაცია CNN-ი ავრცელებს. როგორც გამოცემა წერს, ამ ეტაპზე Apple-ის 271 მაღაზიიდან მხოლოდ 91 ოპერირებს, სადაც მკაცრად იცავენ სოციალური დისტანცირების ნორმებს და ყველა მომხმარებელს, რომელიც მაღაზიაში შედის, ტემპერატურას უზომავენ. თანამშრომლების კორონავირუსზე ტესტირებას უზრუნველყოფენ Amazon-შიც. ამინდი უნდა ვნახოთ გამოშვების ბოლოს, ნახოთ როგორი ამინდი გველოდება უახლოეს დღეებში. სპეციალური საინფორმაციო გამოშვება, რომელიც COVID-19 პანდემიის დროს 15 აპრილიდან 3 თვის განმავლობაში რეგიონული მაუწყებლების ეთერში ყოველდღიურად გადიოდა და დასრულდა. ეს არის პროექტის ბოლო გადაცემა, რომელსაც 14 რეგიონულ ტელეკომპანიასთან ერთად ახორციელებდა ჟურნალისტიკის რესურს ცენტრი ღია საზოგადოების ფონდის მხარდაჭერით. მადლობას გიხდით ყურადღებისთვის, ჩართულობისთვის, უკუკავშირისთვის, იმისთვის, რომ გვიკავშირდებოდით, გვიზიარებდით თქვენთვის მნიშვნელოვან და აქტუალურ საკითხებს. მადლობა ჩვენს რესპონდენტებს, მათ ვინც ტექნიკური გამოწვევების და ქვეყანაში არსებული ეპიდემიოლოგიური ვითარების მიუხედავად ყოველთვის მზად იყავით გადაცემაში სტუმრობისთვის. დღის ამბები სექტემბრამდე გემშვიდობებათ, ნახვამდის. ტელეკომპანია რიონი იყვებით ახალ და საჭირო ამბებს, ისევე როგორც ტელეკომპანია ბორჯომი გაძლევ გამოხატვის საშუალებას, ისევე როგორც მეცხრე არქი კიჩვენებ პროვოფეროვნებას, ისევე როგორც წარმოგიდგენთ ყველა მხარეს, ისევე როგორც მეცხრე დავღა ვარკვევთ დეტალებს, ისევე როგორც ტელერადიო კომპანია ოდიში პასუხობ კითხვებზე, ისევე როგორც გარდეული ტილი გითარგმნი, ისევე როგორც TV25 პოულობ ფაქტებს თქვენი ინფორმირებისთვის, სწორედ ისე როგორც იმერვიზია გიჩვენებ გზას, ისევე როგორც ტელეკომპანია გურჯაანი ვაშუქებ თქვენს პრობლემებს და თქვენს მიღწევებს, ისევე როგორც თანამგზავრი არ ხტოვეთ პრობლემებთან, ისევე როგორც ტელეკომპანია დია ვაანალიზებთ საჭირო თემებს, ისევე როგორც მეგატივი მუშაობთ მიუკერძოებლად, ისევე როგორც ფრიალეთი
გაერთიანებთ ძალებს თქვენთვის ისევე როგორც. ოქტივი, რადგან არ აქვს მნიშვნელობა ვინ ხარ, მის ემხრობი ან რომელ რეგიონში ცხოვრობ. რეგიონული ტელევიზიები ყველგან და ყოველთვის მუშაობ თქვენი ოჯახის უსაფრთხოებისთვის, საქართველოსთვის.